Sahamshido besa telekompaniya Borjomis etherchi adghis kronika akhal ambebs me Maia Mamastarashvili gagatsnobt. Archevnebis meore turamde ori dghe rcheba. Amomrchevali saarchevno ubanze ert biuletens miigebs, sadats archevanis gaketeba merobis or kandidats, Zaza Chachanidzesa da Levan Lipartias shoris moutsevs. Khalakis pirveli piri gakhteba is kandidati, romelits metkhmas daagroebs. Raitsian amomrchevlebma meore turis shesakheb nakhet siuzhetchi. Ქვეყანაში არჩევნების მეორე ტური ახლოვდება. Ამომრჩევლებს არჩევანის გაკეთება სამის ნაცვლად უკვე ერთ ბიულეტენში მოუწევთ. დამინტერესდით, რა იციან ადგილობრივებმა საარჩევნო ბიულეტენების რაოდენობის შესახებ. გამოკითხულთა ნაწილი ფიქრობს, რომ საარჩევნო უბანზე ერთ ბიულეტენს მიიღებენ. ნაწილი კი ამის შესახებ ინფორმირებული არ არის. არ ვიცი რა, არ მაქვს ინფორმაცია. ჩემი აზრით მეორე ტურში აღარ იქნება სამი, იმიტომ რომ ახლა ამგონი ამდენი კანდიდატები აღარ არიან ჩემი აზრით. ზუსტად არ ვიცი. ვაი. არ ვიცი ვერ გეტყვით. ანუ ისევ სამი ბიულეტენი იქნება თუ რამდენი? ალბათ სამი. ერთი უნდა იყოს ცეცხლ, ვერ გეტყვით. მე მგონი იმას ირჩევენ ქალაქის მერს, მე თხოვარავს ირჩევენ. რახან მეორე ტურია და ძირითადად ორ პიროვნებას შორის უნდა იყოს ერთი ბიულეტენი ალბათ. მეგონი მე არ მგონია რომ ახლა იყოს პარტიულ სიებზე იყოს რამე დამოკიდებული. ალბათ ორზე. კი ბატონო. ლიპარტია და ჩაჩანიძე. მერზია არჩევანი და ან ერთი და ან ჩაჩანიძე იქნება ლიპარტია. მეტი არჩევანი არ არის. და რამდენი ბიულეტენი იქნება? ერთი უნდა იყოს შემი ასრით. სამი იქნება მე მგონი, სამი არა. იმიტომ რომ დავირჩიოთ კიდე ისევ ისევ გავიმეოროთ. ნამდვილად არა მაქვს არაფერი ინფორმაცია, იმიტომ რომ არ აფიცი. 12 ნოემბერს ბორჯომი ახალ მერს აირჩევს. არჩევნების მეორე ტური იმ ორ კანდიდატს შორის გამართება, რომლებმაც პირველ ტურში ყველაზე მეტი ხმა დააგროვეს. ესენია ქართული ოცნებიდან ლევან ლიპარტია და პატრიოტთა ალიანსიდან ზაზა ჩაჩანიძე. რაც შეეხება შედეგებს, გამარჯვებულად ის კანდიდატი ჩაითვლება, რომელიც მეორე ტურში ხმათა უმრავლესობას მიიღებს. ყველა მომრჩევალს, რომელიც 12 ნოემბრისთვის მიბრჭდება საარჩევნო უბანზე, გადაეცემა მხოლოდ ერთი სახის მერის საარჩევნო ბიულეტენი, რომელშიც იქნება მხოლოდ ორი კანდიდატი მოცემული, კერძოდ ეს იქნება ბატონ ლევან ლიპარტია და ბატონ ზაზა ჩაჩანიძე. შესაბამისად ამ ორ კანდიდატს შორის მოუწევს ყველა მომრჩევალს არჩევანის გაკეთება. რაც შეეხება შედეგების საბოლოოდ დადგენას, მეორე ტურში აღარ არის დადგენილი 50%-იანი ზღვარი, რომლის გადალახვაც უწევდა პირველი ტურის შემთხვევაში კანდიდატს. ამ შემთხვევაში გამარჯვებულად ჩაითვლება ის კანდიდატი, რომელიც უფრო მეტ ხმას დააგროვებს. იმ შემთხვევაში თუ მეორე ტურში ორივე კანდიდატი ხმების თანაბარ რაოდენობას დააგროვებს, გამარჯვებული შემდეგი პრინციპით გამოვლინდება. იმ შემთხვევაში თუ ხმების თანაბრობა გვექნება მეორე ტურში კანდიდატებს შორის, ამ შემთხვევაში კანდიდებლობით გაწერილი პროცედურა არის შემდეგი, რომ გამარჯვებულად ჩაითვლება ის კანდიდატი, რომელმაც პირველ ტურში უფრო მეტი ხმა მიიღო. თუ პირველ ტურში ხმების თანაბრობა ქონდა, ამ შემთხვევაში გამარჯვებულად ჩაითვლება ის კანდიდატი, რომელმაც უფრო ადრე გაიარა რეგისტრაცია შესაბამის საარჩევნო კომისიაში. არჩევნების მეორე ტურამდე ორი დღე დარჩა. ზუსტად 12 ნოემბერს საქართველოს 6 მუნიციპალიტეტი ახალ მერს აირჩევს. არჩევნების მეორე ტურში გამარჯვებისთვის და ბორჯომის მერობისთვის ორი კანდიდატი იბრძვის. ამ ხნის განმავლობაში ჩვენი ეთერის საშუალებით თქვენ თვალსადევნებდით მათ გამოსვლებს და საქმიან შეხვედრებს. დღეისთვის კი შევეცადეთ ორივე კანდიდატი თქვენთვის განსხვავებული კუთხით წარმოგვედგინა. როგორია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ბორჯომის მერობის კანდიდატის ზაზა ჩაჩანიძის ერთი დღე? სიუჟეტიდან შეიტყობთ, როგორ ემზადება მეორე ტურისთვის, რატომ დატოვა საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობა და რატომ იბრძვის ბორჯომის პირველი პირის სტატუსის მოსაპოვებლად. რა პრობლემები დარჩა მოსაგვარებელი და რა შეცვლის მერად არჩევის შემთხვევაში? ზაზა ჩაჩანიძის ერთი დღე ნახეთ რეპორტაჟში. ავის გარეში ჩემი დილა არ იწყებ, ერთი ფინჯანი ყავა უნდა დავლიო. წავიდე მე სამსახურში. ბილა იწება, როგორც აღნიშნე, ფინჯანი ყავით. მე აუცილებლად კითხულობ დილის ლოცვებს, აუცილებლად ვემზადები იმ დღისთვის. რა თქმა უნდა, ახლა უფრო ესეთი დათვირთული დღეებია, ვიდრე თქვა იმ სამუშაო საათებში, როცა მე საკრებულოში მუშაობდი. რა ვიცი, გვიანობამდე მიწევს ურთიერთობა ხალხთან, ჩვენ თანამებრძოლებთან, მეგობრებთან. ვცდილობთ, რომ მივახციოთ იმ შედეგს, რომელიც გვინდა, რომ 12 ნოემბერს დავდოთ და დარწმუნებული ბორჯომელების მხარდაჭერი ჩვენ ამას შევძლებთ. აუცილებლად ვანტებს ანთელს გასვლის წინ
და მეორე ყოველთვის ლოცავს რომ ისე ბედნიერად დავბრუნდი სახლში როგორც წავედი. Პირველ ტურში არ თვლიდი ჩემ აქტიურობას საჭიროდ ნამდვილად, უბრალოდ თვალს ვადევნებდი და ზოგადად ესე მჩვევია უცებ ყველაფრის აღოსაღება და მივხვდი რომ დავინახე შეცდომები, სად იყო, სად არ იყო, როგორ უნდა მივაქციოთ ყურადღება იქ სადაც სისუსტე გქონდა და გადავწყვიტე ჩავრთულიყავი ამ საქმეში და რაღაცა ვცდილობ დავეხმარო შტაბში ყველას. ზაზა როგორც სახლშია მაქსიმალისტი, მოწესრიგებული, არ უყვარს ტყუილი, რასაც დაგვპირდება ის აუცილებლად, შეიძლება ითქვას ნემსის კუჩში უნდა გაძვრეს, რომ ის დაგვპირდა და აუცილებლად უნდა გაგვიკეთოს. უკეთ მაქსიმალისტია და ჩვენგანაც ითხოვს ყველაფერს მაქსიმუმის გაკეთებას. ანუ უყვარს ყველაფერი არის მოწესრიგებული, ძივივით აწყობილი. ოჯახში ყველაფერი უნდა ქონდეს ძივით აწყობილი, თორე აი იდილია უყვარს მოკლედ. რაღაცა პატარა, რაღაცა დიდ პრობლემათ ეჩვენება, დარწმუნებული ვარ ზუსტად ასე მოიქცევა როგორც ქალაქის ხელმძღვანელი. ჩვენ მოსახლეობა სულეუნებოდი რომ იქნება აუცილებლად ხალხის ჩართულობა, იქნებით ხალხთან ერთად. რა თქმა უნდა ეს არის იქნება მერის მიღების საათები, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ მე ვაპირებ როგორც 2014-ში გითხარით. უფეხით ვია რომ სამსახურში დილამშვიდობისა ქალბატონო მერი, როგორ ხართ? გაიხარით. მადლობა. შეიძლება გამეწმინდეთ რომ ამაზე უკეთესი გაგება იმ პრობლემებს რაც უკვე ჩვენ თანამოქალაქეებს არ იქნება. ამიტომაც ჩემი არჩევის შემთხვევაში ყოველთვის მიხილავთ კუჩებში მოსიარულეს და თქვენთან მოსაუბრეს. აბა როგორ ახარ ჩრომელებო? კარგად, რა შვებით? აბა ხარ კატული? ჩვენი штаბის უფროსი ბატონი ვესო ოცმანაშვილი რამოდენიმე დღით ადრე გეგმავს შეხვედრებს ეს იქნება ქალაქში თუ სოფლებში და ყოველ დღიურად უკვე დილით როცა ვიკრიბებით ხდება კორექტირება თუ საჭიროა შეხვედრების საათის და მობილიზება იმ ჯგუფის რომელიც მოყვება შეხვედრებზე და ამჩენი ხალხი არის მობილიზებული ქალაქში მუშაობენ სოფლებში ქალაქში დადიან კარდაკარდ ის ბუკლეტების დარიგება ჩვენ გამოუშვით გაზეთი რომელიც კიდე ერთხელ მიმართოთ ჩვენ ბორჯომელებს და ძალიან ჩართულები ვართ. ძალიან ადრე ვიწყებს და არ ნორმირებული დღეები გვაქვს. საათს ვერ გეტყვით, რომ ინოდიომე საათზე ამთავრებს საღამოს. ნამდვილად ვერ გეტყვით, რომ მე ვაძლევ ამ ადამიანის მოტივაციას, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი გუნდი მყავს, რომელიც ირგვლივ მეგობრები ის თანამოაზრები, რომლებიც ფიქრობენ, რომ უნდა დამთავრდეს ეს მართლობა, რომელიც ბორჯომში იყო და არავის მოტივაცია არ ჭირდება ამისთვის და მე მგონი ჩვენი ბორჯომელები ხარდაჭერებას დაანახა ძალიან ჩვენ გუნდს რომ ხარს მიჭერეთ და მოტივირებული რომ დავამთავროთ მეორე ტურში ეს მართლობა. სიმართლე გვაერთიანებს ეს გვაქვს ლოზუნგი შიდა ასე ვთქვათ ოფისში დავარქმევდი ამას და მართლაც ეგრევა თუ ჩვენ სიმართლე გვაერთიანებს და ვართ ყველა ასაკის წარმოდგენილები ამ გუნდში. ბორჯომის ერთ-ერთი რაიონი M3-დან საქართველოს ჩვენს გააჩნია თავის ფული. ჩემი მოღვაწეობის საკრებულოში, რა თქმა უნდა, მე მაქსიმალურად ვცდილობდი გამეკეთებინა ის კარგი საქმეები და რამოდენიმე ჩამოგიტვით კიდევაც. მაგალითად, დიდი ხანი ვერ ხერხდებოდა რომ არის რიქსოსიციც, ფუტვარსკოლის სასტუმრო არის სატახა, ამათი მიწის გადასახადი არ შედიოდა ბორჯომის ბიუჯეტში. მე არ ვიბრალებ რომ მარტო მე გავაკეთე, იმიტომ რომ ვიღაცებს კონდათ ესეთ საუბარს აზაიძახის. კი, რა თქმა უნდა, იმ გუნდთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება 600,000 ლარი 2 წელი უკვე შემოდის ბორჯომის ბიუჯეტში. მე ვთვლი რომ ეს მიღწევა და მე ვთვლი რომ ეს კარგია. თუ შეგხსნათ შეეძლოთ გაეკეთებინათ. მე ვთვლი რომ იყო ფანტასტიკური პროგრამა, რომელიც ძალიან კარგად იმუშავა. ეს არის სტაციონარული და სამედიცინო წამლების დახმარება მოსახლეობაზე, რომელიც დაახლოებით 1,300,000 გაიცა. კი, რა თქმა უნდა, ამ ფულით შეიძლება ინფრასტრუქტურული პროექტების გაკეთება. დამერწმუნეთ, რომ ჩვენ მაქსიმალურად მე ვიყავი ორიენტირებული იმაზე, რომ ხალხს რა ჭირდება და იმ ტკივილზე, რომელიც ხედავდი, რომ ძალიან იყო მაქსიმალურად ცდილობდი ეს თანხები ყოველთვის ყოფილიყო გამოყოფილი და რა თქმა უნდა, ყველა მხარს მიჭერდა და ვცდილობდით, რომ დახმარებოდით.
Ravirchevzeli, albat zaman beri ramya, borcumci, gazak etibel getmitro. Outsil bat, unda ikzavus es usa kuri şeyno bebis, projekte bebis damkitseba. Normali çarar es sakre bulus prerogativa. Outsil bat, unda ikos mizan mimatuğa, gazak etis kide bizahi gegma. Bu borcumiz gavmi tariba, dayi gegmos. Rounda gazak etis mama valci, amiz garishi aranar, gavmi tariba zari klima saubari. Memi da şegaf senatur, sakre bulus, ara akim kela uple bebi da bulus faktura, kola pericarbiz, mitis komisiya iko da esitski გამგეობაში გადავიდა, ამიტომაც ბოლოს უკვე სანოტარო კანტორას ავით იყო საკრებულო. აღმასრულებელ ხელისუფლებას, ანუ გამგებელს და ამარჩენების მერე მე ჩემი არჩევის შემთხვევაში დამეწმინეთ, რომ მე მაქვს ეს პროგრამაში გაწერილი მაქსიმალურად შევეცდებით, კიდევ ვიძახი, რომ ეს ქალაქი ნორმალურად და ზომიერად განვითარდეს და არა ვიღაცების ზარები და ვიღაცების ხუნტრუშზე და მაქსიმალურად ვიქნებით ჩართული ხალხთან. Ya reçiniyat, ubralı. Tabii sadece hisseler zevirat sen, atesavi ya zalovan strukturası. Ha zetolu bir, rahat kere sakmaz zetolu zetolu bir xteba da. Ama tamam, zalim beyori, şehvedra gök adagı buluyorum. Siz açın izmi, outsili bula da odede tutkayı ne yapacağım deni halki mi bizde? Sonra iyi koru, argamu gua çiniyat da. Ne türlü esetim da çiniyat biz, şedegiya, rastas bir gipdar, rastas xteba tres borcumuş. Հավուսիլ կադամյանի ուր ուրդյուրդեպեպի ու նաղվատ գինոտը, հաց արիս դակար գուլի, դա իսկ մենա դա ուբրնոտ խալս, դա իսկ նիհիլիզմի ռոմելից արի արջենույպիս մի մարդ, խալին դելի դղես մի մարդ, մի աչյությությությությությությությությու ოჯახების შემოსავალი, რომელსაც ისინი მიიღებენ. აი ეს იქნება პირველი ჩემი გზავნილები, რასაც შეუდგებით პირველივე დღიდან ჩემი არჩევისა. გადასაუბრა! გო! აუბრა! გო! აუბრა! გო! ინატოლი, ყველას დიდი მადლობა. ახლა კი ქართული ოცნების მერობის კანდიდატის ლევან ლიპარტიას ერთი დღე. როგორ ემზადება მეორე ტურისთვის, რატომ დათანხმდა პარტიის შემოთავაზებას და როგორ აღმოჩნდა საბანკო სფერო და პოლიტიკაში, რატომ გაუჭირდა მედიასთან ურთიერთობა, ვინ ენატრება ბოლო პერიოდში ყველაზე მეტად და როგორ აპირებს მერობის შემთხვევაში მოსახლეობასთან ურთიერთობას. ლევან ლიპარტიას ერთი სამუშაო დღე ტელეკომპანია ბორჯომის ობიექტივში. Არჩევნო გარემოდან გამომდინარე, ახლა ცოტა უფრო დაძაბული დღის გრაფიკი მაქვს. დღე დილით ამ დროს უკვე ცოტა შედარებით გვიან მიწევს გამოსვლა, ადრე როცა სამსახურში ვიყავი, ასე ვთქვათ. მაშინ უფრო ადრე მიწევდა გამოსვლა, ეს ხო სადღაც 9 საათამდე დილის. ბავშვი მიყავდა ხოლმე სკოლაში, ზოგიერთ თვითონაც მარტოც მიდიოდა. ახლა ჩავერთე საარჩევნო კამპანიაში და აქედან გამომდინარე ვინაიდან გვიან შევდივარ საკმაოდ სახლში, დილი ცოტა გვიან მიწევს სახლიდან გამოსვლა. ახლა წავალ ოფისში პარტიის, დავგეგმოთ რაღაც გარკვეულ შეხვედრებს დღის განმავლობაში და ჩავატარებთ დღეს, ასე ვთქვათ, საქმიან გარემოში. რამდენი თვის წინ მივიღეს შემოთავაზებო პარტიისგან? Რა თქმა უნდა, მე ამას მოყვა რაღაცა პერიოდი, როცა იყო ამაზე ფიქრი, რა მექნა გადამედგა თუ არა ეს ნაბიჯი, მაგრამ საბოლოო ჯამში გადავწყვიტე ასე, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ პარტიისგან, ხელისუფლებისგან, ასე ვთქვათ, უდიდესი მხარდაჭერა დავინახე. ბავშვები, დღეს რა გეგმა გვაქვს? მივიღე ეს გადაწყვეტილება, იქიდან გამომდინარე, რომ მე დიდი სურვილი მაქვს იმის, რომ ჩემი წვლილი შევიტანო ჩემი ქალაქის განვითარებაში, წინსვლაში და დარწმუნებული ვარ, რომ ამას შევძლებ, საკმაოდ კარგად შევძლებ. ისე და ისე ვიძახი ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და პირველ რიგში რაც მთავარი არის, იმ ხელისუფლების მხარდაჭერიდან გამომდინარე. რა საკვირველია, როდესაც ასეთ რაღაცას, ასეთ გადაწყვეტილებას იღებ და ერთვები ესეთ პროცესში, მოლოდინი ყველაფერს რა უნდა გაგაჩნდეს,
გამარჯვებისაც თქვათ პირველივე ტურში, მეორე ტურისაც და ესე შემდეგ გათვლა უნდა გქონდეს ყველაფერზე გაკეთებული თუ რა მოხდება და შემდეგ როგორი მოქმედო კონკრეტულ შემთხვევაში. არსებობს ადამიანი, რომელსაც სირთულე აშინებს, არსებობს ადამიანი, რომელსაც პირიქით გამოწვევა რაღაცა სახის ეს ადამიანისთვის და ზოგ სტიმულს აძლევს. მე სიმართლე რომ გითხრათ, პირიქით რაღაცა ინტერესები და ინტერესი გამიჩნდა ამ ყველაფრისა, უფრო მეტი სტიმული მომეცა. ასე რომ დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად ყველა გადაწყვეტილებაში იქნება სწორი მხარის არჩევა რა. თუ სტიმული არა გაქვს ადამიანს რაღაც კეთებისა, მაშინ არ უნდა აკეთო და მე ნამდვილად პირიქით ესეთი მიმართულება მაქვს, ზოგადად ესეთი ხასიათი მაქვს, რაღაცა სირთულეს რო წავაწყდები, ანუ უკან არ ვიხევ რა, მინდა რომ პირიქით. ვაქ იყო ჩემი სამუშაო გარემო ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. საკმაოდ ისეთი თბილი გარემო მქონდა, კარგი სამუშაო პირობები, ასე ვთქვათ. აი რამდენიმე თვე არის, თვე ნახევარია დაახლოებით, რაც სამსახურიდან წამოვედი, მაგრამ ის ნოსტალგია, ის მონატრება დღესაც მაქვს რა. ყوار მოგენატრე. შემოვიდივარ ხოლმე, როდესაც დროს ნახულობ, შეიძლება 5 წუთი შემოვირბინო, მოვიკითხო ხალხი, როგორ ახართ, რა შვებით. რამე პრობლემა ხო არა ისეთი, რაშიც შეიძლება ჩემი აზრი იყოს, ასე თქვა დამხმარემთვის და რაღაც ეს 2 წუთიანი საუბრები გვაქვს ხოლმე და მედიასთან ურთიერთობა საკმაოდ თავიდან გამიჭირდა, იქიდან გამომდინარე, რომ გამოცდილება საერთოდ უცხო გარემო იყო ჩემთვის ეს ყველაფერი. და თავიდან რაღაც დაძაბულობაც მქონდა, რაღაც მიჭირდა კამერის წინაშე, მიკროფონთან, ჟურნალისტებთან ურთიერთობაც, მაგრამ ნელა ვეჩვევი ამასაც. ეხლა მივდივართ ლიკანში, ერთ-ერთ ლიკნის ერთ-ერთ უბანში მოსახლეობასთან შეხვედრაზე. ესეთი ტიპის შეხვედრა მქონდა უკვე ამ უბანში. ძირითადად თითქმის ყველგან იყო შეხვედრა პირველი ტურის განმავლობაში. მაგრამ ახლა მივდივარ, რომ ხალხს მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის. ასევე თხოვო, რომ მეორე ტურში უფრო მეტი აქტიურობა გამოიჩინოს ხალხმა. ხალხი შეკრებილია. კარგად, თქვენი ყავით კარგად და ყავდეთ კარგად. და რა მოგვივა თქვენი შეხვედრები. არის დღე, რომ საკმაოდ ბევრია შეხვედრები, ასე ვთქვათ, რაღაც რაოდენობასთან ერთად არის ინდივიდუალური შეხვედრებიც. საკმაოდ რთული აღმოჩნდა თავიდან, რაღაც საწყის ეტაპზე ესეთი ცხოვრების სტილი ჩემთვის, მაგრამ რაღაც მომენტში შევეჩვია კიდევაც ეს რაღაცას. საკმაოდ რთულია ხა, როდესაც ადამიანის პრობლემას ისმენ, მით უმეტეს ადამიანისთვის, რომელსაც და ემოციურია გულთან მე მაქვს ყველაფერი და თავიდან ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის გადატანა, მაგრამ ეხა ესე ვთქვათ, რომ ეხა რა თქმა უნდა, ეხა ემოცია ძალიან დიდია ხოლმე ჩემი მხრიდან, ვცდილობ რომ არ შევიტყო, არ შევიმჩნიო, მაგრამ ნუ რას ვიზავ, თავიდან მიჭირდა ამის კონტროლი და ეხა რაღაცა ემოციის, ჩემი ემოციის გამოხატვის კონტროლი ვისწავლე ცოტა, ასე ვთქვით. თუ რამეს დაინახავთ ჩემში, რომ რაღაცა ისლები, ხო, რაღაცა არ მოგეწონებათ, შენიშვნას ნებისმიერი ადამიანისგან მივიღებთ, არ არის აქ არაფერი მოსარიდებელი. დაგიდგე? ოჯახიდან დაგიდგე. ბავშვები და ოჯახი ჩემთვის საკმაოდ ისეთი გარემო იყო, სადაც რაღაცა განეიტრალება ხდებოდა ჩემი საქმიანობის შემდეგ, რაღაც თბილი გარემო იყო შექმნილი. სულ პატარაობიდან, მათი დაბადებიდანვე, ანუ იმდენად ახლოს ვიყავი ჩემ შვილებთან, რომ აი ნებისმიერი რაღაცა იყო რა, აი ბავშვების რაღაცა პრობლემა იყო, რაღაც ბავშვური სატკივარი, ასე ვთქვათ, ყველაფერზე მოდიოდნენ, მიყვებოდნენ ხოლმე და ჩემთვისაც ისეთი ის იყო, ის რაღაც შვებას გძნობდი ბავშვებთან ერთად, როდესაც ვიყავი ამ ბოლო პერიოდში, ახლობით თვე ნახევრის განმავლობაში. ფაქტურად აღარც გქონია ურთიერთობა, მივდივარ სახლში, ძინავთ, დილით გამოდივარ, ისევ ძინავთ და
ათ-ორიც უთი თუ ახერხებდი დღის განმავლობაში ხოლმე ურთიერთობას, ეს ეხაც ასეთი გადატვირთვის რეჟიმი იყო ჩემთვის, ეხა ბავშვებთან ერთად და ოჯახთან ერთად გამოსვლა და პარკში გასეირნება. ჩემ მერად არჩევის შემთხვევაში თითოეული ბორჯომელის წინაშე ხმამაღლა შემიძლია თქვა და პირობა დავდორო, იქნები უშუალო ორიენტირებული თითოეული ადამიანის პრობლემაზე, გასაჭირზე და მათი აზრი, მათი გასაჭირი, მათი პრობლემები იქნება ჩემთვის პირველ ადგილზე წამოწეული ყოველთვის. მექნება ღია, თავისუფალი ურთიერთობა თითოეულ ადამიანთან, არანაირი კარჩაკეტილობა არ იქნება და ნებისმიერ ადამიანს თავისუფლად შეეძლება ჩემთან შეხვედრა. თითოეულ ბორჯომელთან მექნება ღია და უშუალო დამოკიდებულება. ასოციაცია ტოლერანტმა ახალციხეში ფილმების ჩვენება გამართა, რომელიც ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში მომზადდა, რომლის სახელწოდებაც არის ადგილობრივი შესაძლებლობების გაძლიერება ბავშვთა უფლებების დაცვისათვის საქართველოში. ფილმები იმ პრობლემურ საკითხებზე მომზადდა, რაც ძალადობას, ბავშვთა შრომას და ადრეულ ქორწინებას ეხება. პრეზენტაციას ესწრებოდნენ ის რეალური გმირები, რომელთა ცხოვრებაც ფილმში აისახა. ფილმების ჩვენების დასრულების შემდეგ დისკუსია გაიმართა. გუშინ სამცხე-ჯავახეთის რეგიონულმა ასოციაცია ტოლერანტმა ახალციხეში ფილმების ჩვენება გამართა. ფილმები ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში მომზადდა, რომლის სახელწოდებაა ადგილობრივი შესაძლებლობების გაძლიერება ბავშვთა უფლებების დაცვისათვის საქართველოში. პროექტის სამ პრობლემაზეა ფოკუსირებული, ესენია: ოჯახური ძალადობა, ადრეული ქორწინება და ბავშვთა შრომა. პროექტის სამიზნე რეგიონებია სამცხე-ჯავახეთი, შიდა ქართლი და ქვემო ქართლი. პროექტის მთავარი გამოწვევები, ანუ მიმართულება არის ის დიდი პრობლემების გადაწყვეტა, დახმარება უბრალოდ, რომელიც არის საქართველოში, არის ოჯახური ძალადობა, ეს გახლავთ ნაადრევი ქორწინება და ბავშვთა შრომა. და სწორედ აი ამ თემაზე არის ეს ფილმები გადაღებული, განღებული არის ძალიან თითი სერიოზული კომპანიების მიერ, რომლებიც კვალიფიციურ სპეციალისტები არიან. და რაც მთავარია, პირველად ჩვენ რეგიონში მოვაწყეთ ეს ჩვენება, იმიტომ რომ აქ მონაწილეობენ ჩვენი ბავშვები. თვითონ მთავარი მოქმედი მირები არიან ადიგენის მუნიციპალიტეტიდან, ბურჯუნის მუნიციპალიტეტიდან და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან გვაინტერესებს, რას ფიქრობენ ესენი, რა აღელვებთ ამ თან ყოველდღიურობასთან განსაკუთრებით. ეს არიან სოფლები ძალიან მაღალმთიანი და მოწყვეტილი ცენტრიდან. ამ თემაზე ქართული კომპანიები, კინო სტუდიების მიერ პირველად არის გადაღებული ეს ფილმები, თუ ჩვენ ძირითადად ვაჩვენებთ ხოლმე უცხოეთიდან შემოტანილ ამ ფილმებს. ასოციაცია ტოლერანტმა 6 ფილმის პრეზენტაცია გამართა. ესენია: აპოლო ჯავახეთი, ხვითი ცოცხნარა, კოცნა მარტო კინოშია, ნახევრად შეჭმული ძროხა და არზუ. ფილმები იმ პრობლემურ საკითხებზე მომზადდა, რაც ძალადობას, ბავშვთა შრომასა და ადრეულ ქორწინებას ეხება. პრეზენტაციას ესწრებოდნენ ის რეალური გმირები, რომელთა ცხოვრებაც ფილმებში აისახა. ჩემთვის ფილმს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმისთვის, რომ საზოგადოებას გაეგო თუ როგორ შრომობენ აი ბავშვები და როგორ ცხოვრობენ სოფელში ან მაღალმთიან რეგიონებში. სოფელში მაგდენად ვერ იმას ვიზავ, რომ ისწავლო და რაღაცა სოფელში უნდა ისრომო და შენი თავი გაიტანო იმით შრომით. ძალიან საინტერესო იყო და ძალიან მომეწონა ეს ფილმი. და აგრეთვე ძალიან რეალურია და ძალიან ცუდია, რომ ასეთ პირობებში უძევს ყველა ბავშვს და მეც სწავლა. ამიტომ ეს უნდა მოისპოს და ადამიანებმა უნდა იცხოვრონ ისინი და წესერ ჩვეულებრივ პირობებში. უნდა მოისპოს ადრეულ ასაკში გათხოვება, დასახლება და ადამიანს აქვს უფლება, რომ მან ისწავლოს. ფილმების ჩვენების დასრულების შემდეგ დისკუსია გაიმართა. ნამდვილად ძიმე სანახავი იყო, მაგრამ იყო შიგადაშიგის ელემენტები, რომლებიც სიძლევა იმის იმეც, რომ ეს ადამიანები იბრძვიან გადარჩენისთვის და მათი ყოველდღიურობა უფრო და უფრო მეტად უკეთესი გახდება თავიანთი შემართებითაც და იმ საზოგადოების მხარდაჭერით, რომელიც მართლად გულწრფელად უთანაგრძნობს და გვერდში უდგას მსგავს პრობლემების აღმოსაფხვრელად. ემოცია იყო ძალიან ძიმე, ორი სხვადასხვა გვარი,
ერთი ტირილი მომიდა, მეორე გავბრაზდი. გავბრაზდი, იცით ვიზე, არა ოჯახზე, რომელსაც უჭერს, საზოგადოებაზეც. ამიტომ რომ ძალიან ბევრი ოჯახია, რომლებიც ისე ზრდიან შვილებს, რომ აი ასეთი არ გახდეს, ან ასე არ დაემკვიდროს და შემდეგ კარიერას უქმნიან თავის შვილებს და აი ასეთ შრომით გაზრდილებს, სწორედ მათთან უწევთ ბრძოლა. რაღაც უნდა დაარსდეს საზოგადოებაში იმისათვის, რომ რაღაცნაირად თვითონ ახალგაზრდებმა, თვითონ ბავშვებმა საინახო, ვინც ასე არ შრომობს, რაღაც ჩავიყვანოთ, ვაჩვენოთ, რაღაცა იდეები გამიჩნდა ამასთან დაკავშირებით. ეს ფილმები ნამდვილად რეალურად ასახავს ბავშვთა საქმიანობას, მასთან ცხოვრებას ისეთ ადგილებზე, სოფლებში, მაღალთაში და სადაც ჯერ კიდევ მძიმე სოციალური პირობები არსებობს. და თუ როგორ არის ბავშვი ჩართული ოჯახურ საქმიანობაში, შრომობს, თავის თავზე იღებს გარკვეულ პასუხისგებლობას თავისი მომავლისათვის. სხვა ფილმებშიც ეს ლაიტმოტივი გასდევს აი ამ ფილმებს, რომ როგორ ბავშვები როგორ სწორად აფასებენ თავიან თავს, თავიან უნარებს, როგორ გამოიყენებენ ესენი თავიანთი უფლებების და თავიანთი სურვილების ასრულებისათვის, ამავე დროს როგორ იცავენ თავიანთ უფლებებს ახალგაზრდა გოგონები, როდესაც ნაადრევ ქორწინებაზეა საუბარი. ასოციაცია ტოლერანტი ფილმების პრეზენტაციას სამომავლოდ სხვადასხვა რეგიონებში გეგმავს. ახლა კი ვნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. ხვალ 10 ნოემბერს ბორჯომში წვიმაა მოსალოდნელი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 8, მაქსიმალური 14 გრადუსი დაფიქსირდება. იწვიმებს დღის პირველ ნახევარში, 10 საათზე სითბო 10 გრადუსი იქნება. 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი 13 საათისთვის. ნალექი შეწყდება 16 საათიდან, ტემპერატურა 14 გრადუსი. 10 გრადუსი დაფიქსირდება 19 საათზე. 22 საათზე 9 გრადუსი. უნალექო ამინდებია მოსალოდნელი მომდევნო დღეებში. უმეტესად ღრუბელი და 14 გრადუსი იქნება ტემპერატურა 11 ნოემბერს. ასევე 14 გრადუსი შენარჩუნდება 12 ნოემბერს. 16 გრადუსი დაფიქსირდება სითბო 13 ნოემბერს. 15 გრადუსი იქნება 14 ნოემბერს. 15 ნოემბერს 18 გრადუსი. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. სიუჟეტების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.